მოგესალმებით, თქვენ უყურებთ რეგიონის დღის მთავარ ამბებს. რამდენად საკმარისია ერთი ადამიანისთვის 2 ლარი დღიური კვებისთვის ახალციხეში, სოციალური სასადილოს ბენეფიციარებისთვის. ახალციხის მუნიციპალიტეტის მერი ვარლამ ციკლაური ჩვენს კითხვას არ პასუხობს და ამბობს, რომ ეს კითხვა არასწორად არის დასმული. გადაამრავლეთ 2 ლარი 160 ბენეფიციარზე, ამბობს ვარლამ ციკლაური. ეს კითხვა ციკლაურს მას შემდეგ დაუსვით, რაც მუნიციპალური IP-ის სათნოების სახლის დირექტორმა ვერა ბარძიმაძემ გვითხრა, რომ სოცსასადილოში მხოლოდ კვებისთვის ერთ პირზე 2 ლარია გათვალისწინებული. ახალციხის 2026 წლის ბიუჯეტის პროექტის მიხედვით სოციალურ სასადილოს 160 ბენეფიციარი ჰყავს. როგორია მათი კვების რაციონი? ახალციხის მერიიდან საჯარო ინფორმაცია გამოვითხოვეთ, მათგან პასუხი მივიღეთ, თუმცა არასრული. მერიამ ბენეფიციართა ყოველდღიური კვების მენიუ არ გვითხრა. ჩვენ მერიას ინფორმაციის დასაზუსტებლად კვლავ მიმართეთ, თუმცა მათგან პასუხი არ მიგვიღია. საჯარო ინფორმაციაში მიუთითებენ, რომ 2026 წლის ბიუჯეტით გათვალისწინებულია 170 ბენეფიციარის მომსახურეობა, ხოლო ერთი ადამიანის დღიურ ხარჯად 4 ლარი და 97 თეთრია მითითებული. ეს ციფრი არ შეესაბამება IP-ის მონაცემებს, რომლის მიხედვითაც ხარჯი 4 ლარი და 2 თეთრით არის განსაზღვრული, საიდანაც კვებაზე მხოლოდ 2 ლარია გათვალისწინებული, ხოლო დანარჩენი ადმინისტრაციული ხარჯებია. რამდენად სწორად მიგაჩნიათ და რამდენად საკმარისად მიგაჩნიათ ერთ ადამიანზე 2 ლარის გამოყოფა, მაგალითად ეს შეცდომით არის შეკითხვა დასმული. ეს არ არის სწორად დასმული შეკითხვა და ამ შეკითხვაზე მე პასუხს არ ვიღებ. 2 ლარია ერთ ბენეფიციარზე, ხომ სწორია? ეს არის ტყუილი, ეს არის არასწორად დასმული შეკითხვა და ამაზე მე შეკითხვაზე პასუხს არ გავცემ. თქვენ მათანამ მოგწერეთ და გაგცემთ პასუხს. არა არის შეცდომით 2 ლარი რომ არის გამოყოფილი ერთ ადამიანზე. თქვენ არასწორი ინტერპრეტაციით აწვდით საზოგადოებას ამ ინფორმაციას. ინტერპრეტაცია მიეცით თქვენ და უთხარით საკმარისი თანხა არის თუ არა გამოყოფილი ბენეფიციარზე. აბსოლუტურად საკმარისი თანხა არის გამოყოფილი ყველა ბენეფიციარზე. ეს არის ჯამურად თითო ბენეფიციარზე შეგიძლიათ დათვალოთ რამდენიც არის 170 ბენეფიციარია და გადაამრავლეთ რამდენია. ადმინისტრაციულ რესურსს არ გულისხმობ, მე გულისხმობ კვებაზე 2 ლარი საკმარისი არის თუ არა. გადაამრავლეთ 170-ზე. შეეკითხეთ ბენეფიციარებს რამდენად კმაყოფილები არიან კვებით. შეეკითხეთ და გაგცემენ აუცილებლად პასუხს, რომ არიან ბრწყინვალე პირობებში. სამცხე ჯავახეთში უკანონო ნადირობის და ნადირობის წესების დარღვევის 26 ფაქტი გამოვლინდა ბოლო 4 თვეში. ინფორმაციას გარემოს ზედამხედველობის დეპარტამენტი ავრცელებს. ამავე წყაროს ცნობით 2025 წლის 23 აგვისტოდან 23 დეკემბრის ჩათვლით ქვეყნის მასშტაბით ჯამში 720 სამართალდარღვევა დაფიქსირდა, საიდანაც 6 ფაქტი სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს შეიცავს. საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრი ლაშა ტუღუში ეგრეთ წოდებული მე-13 ხელფასის აღებაზე უარს აცხადებს. ამის შესახებ ინფორმაციას საკუთრივ ტუღუში გვეუბნება და ამბობს, რომ სახელმწიფოდან დაფინანსებულ ტელევიზიას წერილობით უკვე მიმართა. ტუღუშის თქმით, გასულ წელს ეგრეთ წოდებული მე-13 ხელფასის საბჭოს წევრებს არ აუღიათ. ის, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო და დირექტორთა საბჭო ერთი თვის შრომის ანაზღაურებას მიიღებენ, გადაწყვეტილება ცნობილი 23 დეკემბერს გამართულ სხდომაზე გახდა. ლაშა ტუღუშის თქმით, სამეურვეო საბჭოს წევრის ხელზე ასაღები თვიური ხელფასი 4700 ლარია. არის სწორი დღეს სამეურვეო საბჭოს წევრებისთვის გაცემა მე-13 ხელფასის. ვინაიდან ძალიან რთული ვითარება ზოგადად და ამდენად არ მგონია სწორი იყოს. მაგრამ ჩვენ ახლა მივიღოთ მე-13 ხელფასი, გარდა ამისა არც დირექტორები მე ვფიქრობ უნდა იგებდნენ მე-13 ხელფასს. ისედაც საკმაოდ დიდი რესურსი იხარჯება როგორც მენეჯმენტისთვის, ისე სამეურვეო საბჭოსთვის, ამიტომ ამასორი იყოს. გარდა ამისა, ის ფორმა, რა ფორმითაც იქნა შემოტანილი, ეს ასე თქვა გადაწყვეტილების პროექტი, ესეც არ იყო სწორედ გაკეთებული, ვინაიდან იმ შემთხვევაში თუ გინდა მსგავსი ხასიათის ფინანსური, ასე თქვა გადაწყვეტილება მიიღო, უნდა იყოს
დაცული წესი და რომელსაც განსაზღვრავს მოქმედი კანონი. ეს ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერი მსგავსი მატება ეს იქნება მუდმივი მატება, თქვა ხელფასის თუ რაღაცა ტიპის სახალისება, წინასწარ სამედით ადრე უნდა იყოს ცნობილი თავისი დასაბუთებით და კარგად ახსნილი სამეურვეო საბჭოსთვის, იმისათვის, რომ სამეურვეო საბჭოს წევრებმა მიიღონ ინფორმირებული გადაწყვეტილება. გარდა ამისა, უნდა იცოდეს საზოგადოებამაც ის რიგი იმ შემთხვევისთვის, თუ ვიღაცას უნდა ჩაერთოს ამ პროცესში და გამოხატოს თავისი მოსაზრება. და რატო ამბობ ამას? იმიტომ რომ ეს გადაწყვეტილებები, მათ შორის გენერალური დირექტორის ხელფასის ზრდის გადაწყვეტილებაც არ იქნა შემოტანილი, როგორც უნდა იყოს შემოტანილი კანონის შესაბამისად და ესე რაღაც მიმდინარე საკითხებში მოულოდნელად ბატონი თავმჯდომარის მიერ იქნა, ასე ვთქვათ, შემოტანილი, ისე რომ რა ვიცი, შეიძლება ვიღაცა მიცოდა, მაგრამ ჩვენ წარმოდგენა არ ქონდა ამის თაობაზე. ეს იყო ჩვენს ხელთ არსებული დღევანდელი ბოლო ინფორმაცია. მეტი და დეტალური ინფორმაციისთვის ეწვიეთ ჩვენ ვებ და Facebook გვერდს. გმადლობთ რომ გვიყურებთ. ხვალამდე.